ფილიპელთა ერთის 28-ში წერია. ნურაფერში შეუშინდებით მოწინააღმდეგეს, ეს მათთვის დაღუპვის ნიშანია, თქვენთვის კი ხსნის და ეს ღვთისგან არის. სხვაგვარად ერთ-ერთ თარგმანში ასე წერია, რომ თქვენი უშიშრობა ნიშანია მოწინააღმდეგის დაღუპვისაო. უშიშრობა არის მნიშვნელოვანი ფაქტორი ღმერთის მსახურისათვის და ღმერთის შვილისათვის და ზოგადად ადამიანისათვის. უშიშრობის ანტონიმი არის შიში. რისიც გეშინია, ის დაგემართებაო, ნათქვამიც არის. უშიშრობა ნიშნავს იმას, რომ შენ იცი, რომ მაინც გამარჯვებული გამოხვალ. მაგრამ ადამიანს მხოლოდ მაშინ შეიძლება ჰქონდეს დარწმუნება იმაში, რომ ის გაიმარჯვებს, თუ ის არის ღმერთის იმედად. იმიტომ რომ ღმერთისათვის ყველაფერი შესაძლებელია. ღმერთის მოიმედი ადამიანს არც უფულობის ეშინია, არც სიკვდილის ეშინია, არც მომავლის ეშინია, იმიტომ რომ მან იცის, რომ ღმერთი, რომელზეც დებს იმედს, კეთილი და კარგი ღმერთია და სიტყვა იცის, რადგან სიტყვაში წერია, რომ უფლის მოიმედეს და უფლის მოყვარულებს ყოველივე სასიკეთოდ წარემართება. ამიტომ საძირკველი შეიძლება ვთქვათ, რომ არის ღმერთზე იმედის დადება, მაგრამ საფუძველი არის სიტყვა. ჩვენ სიტყვიდან ვიცით ბევრი რამ. ჩვენ ღმერთის სიტყვიდან ვიცით, როგორ ვიცხოვროთ და რთულ სიტუაციებში როგორ მოვიქცეთ. იმიტომ რომ ღმერთი არის ჩვენი ციხესიმაგრე და ღმერთი არის ჩვენი იმედი, დიდება იესოს. ამიტომ თუკი შენ იქნები უშიშარი და გეცოდინება, რომ ვერავინ და ვერაფერი ვერ დაგამარცხებს, რაც არ უნდა ჯოჯოხეთის ბჭენი იყოს, რაც არ უნდა ძლიერი რაღაც იყოს შენს წინააღმდეგ, შენ უნდა იცოდე, რომ გამარჯვება საბოლოოდ იქნება შენს მხარეზე. და თუ იქნები უშიშარი და გაბედული, და თუ შენ იტყვი, რომ მე გავიმარჯვებ და არ არსებობს ძალა, რომელიც მე მომერევა, იმიტომ რომ გოლგოთის ჯვარზე ის ძალები არის დამარცხებული, მაშინ უნდა იცოდე, რომ ეს უკვე ნიშანი არის გამარჯვებისა. გამარჯვება ის კი არ არის, რომ უკვე დაინახავ შენი თვალით, რომ გამარჯვებული ხარ. თურმე გამარჯვება ის არის, რომ შენ არ შეგეშინდება. ანუ შენი უშიშრობა, შენი არ შეშინება, შენი სიმხდალე არ გამოვლენა, ეს უკვე არის გამარჯვება. იცით, ღმერთის სიტყვა ლაპარაკობს ამას. ღმერთის სიტყვა, როგორც კანონი, ისე არის. მაგალითად, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ როდესაც მოდის დილის 4 საათი, 5 საათი, თქვენ ამბობთ, რომ მალე ამოვა მზე. რატომ ამბობთ, რომ მალე ამოვა მზე? იმიტომ რომ ღმერთმა ასე დაადგინა. ღმერთის კანონები ყოველთვის მუშაობს. არა აქვს მნიშვნელობა მთავრობა რომელი პარტია მოვა, ან ესე იგი რომელი ომისად ომი დაიწყება და ამისად მზის ამოსვლაზე ამას არავითარი ზეგავლენა არ აქვს. ღმერთმა რო თქვა, ის სიტყვა სრულდება. ღმერთმა რო თქვა ღმერთის სიტყვაში რაღაცა, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ისე არის. მიუხედავად შენი ცხოვრებისა, მიუხედავად მაღალი ხარ, დაბალი ხარ, როგორი მამა გყავს, როგორი ცოლი გყავს, რა ეროვნების ხარ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. სიტყვა არის უნივერსალური. ამიტომ როდესაც ღმერთის სიტყვა ამბობს, რომ შენი უშიშრობით ის დაფრთხება, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ასე იქნება. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, დღეს ჩვენ ვართ უშიშრად. აი, ქვეყნიერებაც კი ამბობს, რომ არ გვეშინია, ხა სლოგანია ისეთი, რომ არ გვეშინია, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ
რაღაც დარეკვები დაიწყეს, ცემები, ჩასაფრებები და სლოგანი წამოვიდა არ გვეშინია. და ამ არ გვეშინიამ გამოიყვანა უამრავი ხალხი ქუჩაში. და ღმერთის სიტყვა გარკვეულად ქვეყნიერებაზეც მოქმედებს, ანუ ეს უნივერსალური არის. ამიტომ ჩვენ არ გვეშინია ჩვენი მომავლის, ჩვენ არ გვეშინია დაავადების, ჩვენ არ გვეშინია პრობლემების, ჩვენ არ გვეშინია უფინანსობის, ჩვენ არ გვეშინია იმისა, რომ მომავალში ნეტა როგორ იქნება საქმე, ცუდად ხო არ ვიქნებით, არ გვეშინია. იმიტომ რომ იესო ცოცხალია და ზუსტად ეს ჩვენი არ შეშინება მოიტანს ნაყოფს. იცით ძვირფასებო, ჩვენი ცხოვრება არის, ჩვენ თუ ადამიანი კარგად დააკვირდება, თითოეულის ცხოვრება არის სასწაული. ბოროტი ცდილობს, რომ ადამიანებს ყურადღება გადაატანიოს რაღაც ნეგატიურზე. მაგრამ თუ შენ დაუკვირდები, შენ ცხოვრებაში ღმერთმა ბევრი სასწაული მოახდინა. ბევრ რამეში ხელი გაგიმართა. ბევრი რაღაც გაქვს ისეთი, რომელიც ნართლა ღმერთის კურთხევა არის. მაგრამ ადამიანები ამას ვერ ამჩნევენ. და ადამიანები ხშირად ამას უგულებელ ყოფენ და ჩამოსტირით წვირპირი. და ამბობენ, ნეტა ეს მქონდეს, ნეტა ისე იყოს, ნეტა ასე იყოს. გააკეთე ყურადღება ღმერთის კურთხევაზე შენ ცხოვრებაში და ეს ნიშანი იქნება ახალი კურთხევისა. თუ გინდა მიიღო ახალი კურთხევა, ძველ კურთხევებს დააშენე ის ახალი კურთხევა. დიდება იესოს. იცი ძვირფასებო, ბრძოლას აქვს თავისი წესები. ბოროტთან ბრძოლას აქვს თავისი წესები. თუ წესები არ იცი, გამარჯვებას ვერ მოიპოვებ. ზოგიერთ ადამიანს გონია, რომ სულიერ ბრძოლაში არ არის საჭირო ცოდნა. ცოდნა ყველაფერში არის საჭირო. აი ტატამზე რო გამოდის მოკრივეები ან მოჭიდავეები, თავიანთ წესები აქვთ იმათ. ილეთები იციან, გაგიგიათ, მოჭიდავე გამოდის და არც ერთი ფანდი არ იცის. ეგრევე დააგდებენ ბეჭებზე. მაგრამ ის, რომელიც მოქნილია, ფანდები იცის, სხარტი არის, ის იმარჯვებს. შენ რო გამოიყვანო დიდი რაღაც მსუქანი და იმის იმედი ქონდეს, პატარამ შეიძლება გამოდოს კვანტი და ისე დაანარცხოს, ვეღარ ადგეს. ამიტომ არის საჭირო ცოდნა. იგივე არის ფეხბურთში, იგივე არის ყველგან. სულიერ სამყაროში ბრძოლას აქვს თავისი წესები. როგორც მეომარმა თუ არ იცის ქვემეხ სადგამ, ეხა ჩვენ რომ დაგვაყენონ რაღაც, ესე იგი რაღაც ახლებურ ქვემეხთან და გვითხრან რომ იბრძოლეო, შეიძლება არ ვიცოდეთ რომელ მას დავაჭიროთ ხელი, ღილაკს. ცოდნა არის საჭირო ყველაფერში. კოორდინატებს გაძლევენ და შენ კიდე ხადაგიგოსავით უყურებ და აგერ შეიძლება შენებს ესროლო. ასე არის სულიერი ბრძოლა. მაგრამ რატომღაც ადამიანებს გონიათ, რომ სულიერ ბრძოლაში ცოდნა არ არის საჭირო. ეშმაკს ქვია ბებერი გველი, გამოცდილი არის. მაგრამ ჩვენ გვაქვს ღმერთის სიტყვა, ჩვენ გვაქვს კომპასი ძვირფასებო. იცით, ზოგიერთი მსახური და მორწმუნე ძალიან ზერელი არის, ძალიან ესე იგი ზედაპირული არის. მას გონია არც ქადაგებაში რამეს გამოცხადება საჭირო, არც ცხოვრებაში გავლა არის საჭირო, გამოცდილების ქონა არის საჭირო. არაფერი, ყველაფერი მხიარულად არის. მთავარია ჭამოთ, სვამთ, გავიმხიარულოთ, ვიგალობოთ, ვიმღეროთ, ვიცეკოთ და შოუ მოვაწყოთ. არა ჩემო მეგობარო, იცით რა? სულიერ ბრძოლაში, როდესაც ჩვენ ომში იმყოფები, სათამაშო
ავტომატები თუ წაიღე ნამდვილის მაგივრად, ცუდად იქნება შენი საქმე. როდესაც შენ ხარ ბრძოლის ველზე, ყურადღებით უნდა იყო. არავინ შემოგაჩეჩოს პლასმასის ბომბები ნამდვილის მაგივრად. შენ ბრძოლის ველზე იმყოფები, მეგობარო, და ყველაფერი, რაც რელიგიასთან არის დაკავშირებული და რაც ღმერთთან არის დაკავშირებული, ყველაფერი ნამდვილი გჭირდება. არ გაერთო ომის დროს, არ გაერთო ბრძოლის დროს, თვალები სხვაგან არ გაგექცეს, თავი არ ამოყო ზედმეტად, თორე ეგრევე მოგხვდება ტყვია. ღმერთის სიტყვასთან დაკავშირებული და მსახურებასთან დაკავშირებული ყველაფერი ზუსტად უნდა იყოს დაცული. როდესაც ბრძოლის ველზე მიდიხარ, ზუსტად უნდა მიყვე ინსტრუქციას. მე არ ვიცი ახლა სამხედრო საქმე, მაგრამ ხვდები, რომ როდესაც ტანკში ქსვამენ, ტანკში რომ ჯდები და ბრძოლის ველზე გაგიშვებენ და აქეთ იქეთ ქვემეხებია და გახურებული ომი არის, ამ დროს შენ ვერ ეტყვი დაუშვა ტანკში ზის სამი პიროვნება. ბიჭებო, რას ფიქრობ, ცოტა ხომ არ დავისვენოთ, წავიძინოთ? ხომ არ ჯობია, რომ ცოტა ხინკალი შემოხარშოთ და წვადი შევწვათ? არა, არ შეიძლება, ბრძოლაში ხარ, ომში ხარ. მოდით იცი რა, ეხლა ხო ამდენი ბომბები ვისროლეთ ეს რაღაცები და მოდი ერთი ორი შევღებოთ და ისე გავისროლოთ პლასმასის. თუ შენ პლასმასისას გაისვრი, მოგხვდება თავში. იცი ძვირფასებო, კონცენტრირებაა საჭირო, თუ ომში ხარ, ზუსტად უნდა დაიცვა ის ბრძანებები, რომელიც მოდის. იცით რა, ბრძანება მოვიდა, რომ პირდაპირ ვიაროთ, მაგრამ მოდი ცოტა გადაუხიოთ მარჯვნივ, აგერ მდინარეა და ვიბანაოთ და მერე ისევ წავიდეთ. არა, ზუსტად უნდა დაიცვა ის, რაც გითხრეს ზემოდან. ღმერთის სიტყვის დაცვა ზუსტად არის მნიშვნელოვანი. დიდება იესოს. ბოროტი ჩვენ არ გვეთამაშება. ბოროტ სათამაშოდ არ ცალია, იმიტომ რომ მალე დაიღუპება. და მას უნდა, როგორც შეიძლება მეტი ადამიანი წაიყვანოს. არა, ჩვენ ზუსტად ვიცავთ ღმერთის სიტყვას. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენი ადამიანი მიყვება სხვა ბრძანებას. მე ჩემი მთავარ სარდლის ბრძანებას მიყვები. დიდება იესოს. ამიტომ ვამბობ ძვირფასებო, რომ არაფერში არ უნდა შევშინდეთ. მთავარია დავიცვათ ბრძანებები. და თუ კი ჩვენ ვიქნებით უშიშარნი, ბოროც მოაქვს აზრები, როგორ იქნება ჩემი მომავალი, ეს ყვარდა მემართება, ის ყვარდა მემართება. და როგორც ვთქვი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე ჩემ ცხოვრებაში მაქვს გამოცდილი, როდესაც გადაწყვეტილებას მივიღებ სწორს, სანამ გავაკეთებ ამას, მანამ ღმერთი პასუხობს. შენს გადაწყვეტილებაზეც კი რეაგირებს ღმერთი, სწორ გადაწყვეტილებაზე. დიდება ჩვენ ძლიერ ღმერთს. ამიტომ, როდესაც შენ გაბედული ხარ და იტყვი, რომ მე გავიმარჯვებ, არ მეშინია, ეს უკვე მოქმედებს სულიერ სამყაროში. სულიერ სამყაროში საქმე კი არ მოქმედებს, გადაწყვეტილება მოქმედებს. შენი სულიერი განწყობა მოქმედებს. დაახლოებით 100 არის, როდესაც შენ გეხარ და ამბობ, რომ მე ამ საქმეში გავიმარჯვებ, ეს უკვე არის ბოროტის დაღუპვის ნიშანი. თუნდაც ჯერ არ იყო განთავისუფლებული, ის უკვე არის დამარცხებული. დიდება ჩვენ ძლიერ ღმერთს. მოდით წამოდგეთ ყველანი ძვირფასებო.
განვადიდო ჩვენი უფალი.